მემორანდუმის საფუძველზე საჯარო ჟურნალისტთან და ქონების მართვის ეროვნულ სააგენტოსთან ერთად კოორდინირებულად ჩვენ შევძლებთ ისეთი პრობლემების გადაწყვეტას დევნილებისათვის, რომელიც აქამდე ჰქონდათ. საქმე ეხება საერთო სარგებლობაში არსებულ ფართების მათ საკუთრებაში გადაცემას, ამ ხანაგობების შექმნას. ამის შემდეგ მათ შეეძლებათ ისარგებლონ ყველა იმ პროგრამით, ყველა იმ სერვისით, რაც გააჩნია მუნიციპალიტეტებს და ზოგადად სახელმწიფოს, და ზოგადად ეს სამართლიანიც არის სახელმწიფოს ქონება, რომელიც ბინების სახით გადაეცემოდათ მათ. ეს არ უნდა იყოს მხოლოდ ის ფართი, რაც მათ საცხოვრებლად ჭირდებათ, ეს არის ჩვეულებრივ სხვა შემთხვევებში, როგორც არის საერთო სარგებლობის ფართებიც, იქნება სადარბაზოები, ეზო და ასე შემდეგ, და მათ ისინი შექმნიან ამ ხანაგობებს და უკვე შეეძლებათ განკარგონ თავიანთი საერთო საკუთრება, როგორც ეს სხვა შემთხვევებში, ჩვეულებრივ შემთხვევებში ხდება.